აღმოაჩინე, რომ ალიევი ძალიან ძლიერი ყოფილა ჟურნალისტებთან. აუყვარს ხო? არა, პირდაპირ უთხრა. Всё обсудили. აქედან წამოვიდა ბუნებრივია შე კონკრეტნა. კონკრეტნა всё обсудили. მე მომიტრიალეს მე მიკროფონი. А вы что добавите, Давид Давидович-то? Ну, теперь президент все сказал. და მათი ბოლო ნავსაყუდელები ჩანდა ჩემი აზერბაიჯანელი კოლეგა. თავდაცვის მინისტრი აზერბაიჯანის. ხო, რომელიც ჩვენ ორზე ძლიერი აღმოჩნდა ამ დარგში. რა თქვა? იმან თქვა, რომ არ ესწრებოდა შეხება.